ჩვენ აღდგომიდან ამაღლებამდე ფესტივალის პარკში ეს გამართეთ. ეს აქცია მასშტაბური შეიძლება არ იყოს, მაგრამ ის რაც იყო ის ვინ შემოგვიერთა, ვინ გაერთიანა ნამუშევარი, ის გაგებდა. მთავარი არის აქ ასეთ აქციებს დასაწყისში ხომეს კენჭის რუწყალში ჩააგდო. Ai nu spunse, romanii sunt cei ce le văd ca bun golis. Oțelele are ერთი raime organizații, gata și muga erti în asta. Asta și ele, scoada scoada cu maga, tu scoada scoada cu maga, și maciori sunt plec și cala, cum și tasa și ele. Tavari ar sus, azi o gata cu scoada, trebuie la ce el nu mi-a dat mie. Ai sacție anul raporme și gamo i hate vodă, cum e la taxe. S-ar spula de pula de tanca și ce se va organizații. Uite, romanii sunt cei ce le văd. Da, nu, hoi, masiura dar cu informația, pentru că nu mașina este tuton și mșilo visați în ardu, godam, bauși scale de soale, vas, lidih mauri, mă gada, ufron, partu acția zei, o sau bari, dar tu și ai cna probleme. Ar și acum probleme. Israț, gaget, da, gaget, da, mama a întâlnit, mama a și ideea ufron, mama a tuip și el va ufron, meti gaget, da, am isat tu somra, e organizația, e sacratul ăsta, ac ce mă odsode, cu mașin, pirul, mă odsode, vas, ara, მოუწოდე საზოგადოებას, მათ შორის ჩემი წვლილი, თითოეულ ჩვენთაგან საკუთარ თავში ჩაგუტარდა იმ ძალიან ხშირად სახელმწიფოს ვთხოვთ ყველაფრის გაკეთებას, რაც შეუძლებელია რომ სახელმწიფო მიტვირთოს თუ არ იქნება საზოგადოების გაერთიანება ამა თუ იმ პრობლემასთან დაკავშირებით. ანუ ეს საპატრიარქო ეს აქცია გააკეთა, ოღონდ საპატრიარქო მუდმივად აკეთებს ასეთ აქციებს, ეს არის ყოველ ან შიმშილობის დასაცლებად, ასე იყო რა თქმა უნდა. შიმშილობის დასაცლებად საპატრიარქოს აქვს მაჩურის ეკლესიებთან, ისევე როგორც საპატრიარქოსთან არსებული სასადილო სასადილოები არსებობს, სადაც ასობით და ათასობით ადამიანი იკვება ხის განმავლობაში. ორჯერად სულ ცოტა, მაჩურის ზოგიერთ ძაუში დავატყობ საშუალება, რომ წაიღო სახლში. თუმცა ესეც ბუნებრივია, რომ საპატრიარქოს ერთ ორგანიზაციას ასე არ შეუძლია მარტო საზოგადოების უფრო აქტიური ჩართულობის გარეშე, იმიტომ რომ ის საკვები ხო უნდა მოვიდეს საიდანაც, აქ ეკლესიები წირავით იყო საპატრიარქო იყო გარკვეულ სახსრებს, თანხებს ამისათვის, მაგრამ თუ საზოგადოება უფრო მეტად იქნება ჩართული ასეთ აქციებში, უფრო მეტი შედეგი იქნება პოზიტიური.